შემოგვიერთდა ექიმ ბუბნოვსკის ცენტრის ექიმი, ნევროლოგი, კინეზითერაპევტი ეკატერინე გადაბაძე, მოგესალმებით. გაბადაძე. მოგესალმებით ეკატერინე, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გამარჯობათ, მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ თავის ტვინისა და ხერხემლის ტრამვის შემდგომ რეაბილიტაციაზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებში. ეს პროექტი ბუბნოვსკის ცენტრში, როგორც ვიცით, ხორციელდება უკვე 7 წელია და ამ რეაბილიტაციის შემდგომ ცნობილია ისიც, რომ ძალიან ბევრმა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირმა, რომელიც მიჯაჭვული იყო მანამდე სავარძელს, გაიარა. ამ პროექტზე ცოტა მოგვიანებით კითხავთ, მანამდე რომ განვიხილოთ ზოგადად რა ტიპის ტრამვები არსებობს, როგორც ხერხემლის, ასევე თავის ტვინის. ზოგადად ამ 21 საუკუნეში ძალიან გახშირებული არის ავტოსაგზაო შემთხვევები, სიმაღლიდან ვარდნა, ნებისმიერი ტრამვა, რომელიც შეიძლება პათოლოგიურად მოქმედებდეს ადამიანის ორგანიზმზე, ტრამვის შემდგომ მოგეხსენებათ, რომ ხდება დაზიანება, მოტეხილობა, შესაბამისად თუ ხერხემლის მოტეხილობა ხდება ამ შემთხვევაში, აუცილებლად საჭირო ხდება ნეიროქირურგიული ოპერაციის ჩატარება, რის შედეგადაც ხშირ შემთხვევაში კონსტრუქციით აფიქსირებენ ხერხემლის სვეტს, იქიდან გამომდინარე, რომ ზურგის ტვინის მთლიანობა, ასე ვთქვათ, არ იქნეს დარღვეული და მოგეხსენებათ, რომ თავის ტვინიდან ნერვული იმპულსების გატარება ხდება ხერხემლის სვეტში, რომელიც უზრუნველყოფს პაციენტის მოტორული ფუნქციის, ასე ვთქვათ, განვითარებას და მოტორული ფუნქცია პაციენტს უზრუნველყოფს, რომ ჩვენ გადავაადგილდეთ. შესაბამისად, ძალიან ხშირია ტრამვა, ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი სახის ტრამვა, როგორც თავის ტვინის, ასევე ხერხემლის ტრამვა, ასევე ნებისმიერი სახსრის ტრამვა, რომლის შედეგადაც მოტორული ფუნქცია ძალიან გაძნელებულია. ჩვენს ცენტრში, რა თქმა უნდა, გვაქვს შესაბამისად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პროექტი, რომელსაც მე ვხემძღვანელობ და ჩვენი ცენტრი ძირითადად ფუნქციონირებს, ეს არის უკრაინული კლინიკა და კინეზითერაპიის მეთოდი, რომელიც პირადად საქართველოში მე დავნერგე და ძირითადად ამ პროექტში ვართ ასე ვთქვათ, მობილიზებულები, რომ პაციენტს განუვითარდეს მოტორული ფუნქცია, რაც მას ასე დარღვეული აქვს, სენსორული ფუნქციის გააქტიურება ხდება და ფაქტიურად წლების შემდეგ, როდესაც პაციენტმა მიიღო ტრამვა და წლების შემდეგ მას ასე ვთქვათ, ეტლში ზის და ეტლით გადაადგილდება, ჩვენ სარეაბილიტაციო, ანუ აღდგენითი თერაპიის შემდეგ ვაძლევთ საშუალებას, ვაძლევთ შანსს, რომ მან პირველი ნაბიჯები გადადგას, რაც მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე რეაბილიტაციის, ანუ კინეზითერაპიის შემდეგ, კურსის ჩატარების შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ძლიერდება ორგანიზმში მიკროცირკულაცია, სხვადასხვა, ანუ ყველა ტიპის სახსარში, რაც ინერვაციის გაძლიერებასაც უზრუნველყოფს და აღდგენითი და ცვლითი პროცესები, რაც მეტად მნიშვნელოვანია, ძალიან ძლიერდება ორგანიზმში და პაციენტები გამოჯამთელებამდე მიყვავს. ანუ არსებობს სხვადასხვა ხარისხის ტრამვა, რა თქმა უნდა, თუ ძალიან მძიმე ტრამვა შესაბამისად აღსდგება, შეიძლება სრული აღდგენა, რა თქმა უნდა, არ მოხდეს, მაგრამ ხანგრძლივი უჭირდება რეაბილიტაცია, მაგრამ მე ყოველთვის, როგორც ამ ცენტრის მთავარი ექიმი და როგორც პროექტის ხელმძღვანელი, უზრუნველყოფ პაციენტებს, რომ ზოგადად მატერიალურადაც შეუწყოთ ხელი და კონსულტაციას ვთავაზობთ უფასოდ. შესაბამისად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტებისთვის. რეაბილიტაციის პროგრამა. რეაბილიტაციის პროგრამა ყველა პაციენტისთვის არის ინდივიდუალური, რა თქმა უნდა, ზოგისთვის ეს პერიოდი გახლავთ 4-6 თვე, ზოგისთვის შეიძლება წლამდე გაგრძელდეს, ზოგისთვის შეიძლება ცოტა მეტ ხანს, ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რა სახის და რა ხარისხის დაზიანება აქვს პაციენტს და რა პრობლემით მოგმართავს. ასევე აღვნიშნავდი, რომ ცერებრალური დამბლითაც ჩვენ პაციენტებს 5 წლიდან ვიყვანთ, ანუ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათთვის სპასტიკას, ცენტრალური გენეზის სპასტიკას ცერებრალური დამბლის დროს ჩვენ ვამცირებთ არამედიკამენტოზურად, სწორი ფიზიკური აქტივობით, სპეციალურ ანტიგრავიტაციულ დანადგარებზე, რომელიც უზრუნველყოფს პაციენტის კუნთის სწორ ფიზიოლოგიურ აქტივობის განვითარებას, ანუ შეკუმშვას და რელაქს, რაც მეტად სპასტიკის დროს მოგეხსენებათ, რომ ნევრული იმპულსები არასწორად, ასე ვთქვათ, გამტარიანობა არასწორია, ნევრული იმპულსები, შესაბამისად კუნთის
პათოლოგიური შეკუმშვა ხდება, რომლის რელაქსირებაც ვერ ხდება და ამიტომ ვიღებთ სპასტიკას. ამიტომ ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ არა მედიკამენტოზურად, ანუ ცენტრალური გენეზის მიორელაქსანტის გარეშე ფიზიკური სწორი მოძრაობებით პაციენტს შეუმციროთ სპასტიკა, რაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე იშემიური ინსულტის შემდგომი რეაბილიტაცია, პარეზები, რომლებიც იშემიური ინსულტის შემდეგ ხდება, ამასაც ჩვენ რა თქმა უნდა ვმკურნალობთ. ძალიან ფართო სპექტრია, ძირითადად იშემიური ინსულტი, ცერებრალური დამბლა, ხერხემლისა და თავის ტვინის ტრამვის შემდგომი მდგომარეობა. რა თქმა უნდა, ცენტრში არა მხოლოდ ტრამვის შემდგომი რეაბილიტაცია გვაქვს, არამედ ძალიან ეფექტურად, არაოპერაციულად ვმკურნალობ, ასე ვთქვათ, ხერხემლის ტრამვის გარდა სკოლიოზი, რომელიც კუნთის მაგაზე აუცილებლად მოგვიანებით. კითხავ, საინტერესოა კონკრეტულად, უფრო ისეთ მარტივად და გასაგებად რომ აგვიხსნათ, ვინაიდან ახლა ტერმინოლოგია შეიძლება ყველას არ გვესმოდეს, რას მოიცავს რეაბილიტაციის პროგრამა, ვთქვათ, ეს არის ვარჯიშები, ეს არის ფსიქოლოგიური მხარდაჭერა, ვთქვათ, ადამიანისა, იმიტომ რომ ძალიან რთული არის პოსტტრაუმული მდგომარეობა ფსიქოლოგიურად და ემოციურად ადამიანისთვის. რა თქმა უნდა, ასეთი პაციენტებს ემოციური ფონი, რა თქმა უნდა, ძალიან დათრგუნული აქვთ და ჩვენთან არის ფიზიკური სამკურნალო სწორი ვარჯიშები, კინეზითერაპიის მეთოდით არის სწორი სამკურნალო მასაჟები, მაგრამ მე როგორც ნევროლოგი ვუზრუნველყოფ, რომ მათ რა თქმა უნდა ფსიქოლოგიური მხარდაჭერაც ასე ვთქვათ გაუწიო და ყოველთვის კონსულტაციის შემდეგ მაქვს ამაზე ასე ვთქვათ ერთ-ერთი თერაპია იმის რომ მათ მივცე ასე ვთქვათ შანსი, მივცე ფსიქოლოგიური მხარდაჭერაც და ისინი ასე ვთქვათ იყვნენ უფრო მობილიზებულები, რომ მათ ეს მკურნალობა ფეხზე დააყენებს, მათ ეს მკურნალობა ასე ვთქვათ გამოაჯამრთელებს და ყველა ტრამვა, ეს იქნება თავის ტვინის ტრამვა თუ ხერხემლის ტრამვა, აუცილებლად რაღაცა დონემდე აუცილებლად აღსდგება. ანუ ეს არ არის განაჩენი. მე ძალიან მინდა რომ ეს თქვენი ტელევიზიის საშუალებით პაციენტებამდე კიდევ ერთხელ მივიტანო, რომ თუ ვისაც აქვს ხერხემლის და თავის ტვინის ტრამვა, იცოდნენ რომ მათთვის ეს განაჩენი არ არის და მე ვთავაზობ ყველა ესეთ პაციენტს კონსულტაციას უფასოდ და შესაბამისად ძალიან საინტერესო რეკომენდაციების მიცემაც შემიძლია, ანუ მათ შემდეგ ნაწოლების პრობლემა ექნებათ, რაც ძალიან აწუხებთ მათ და ნაწოლი მე ღრმავდება და შეიძლება ძვლამდედაც კი ანუ ძვლოვანი საფარველი, ანუ ძვალიც კი გამოჩნდეს, ისეთი ღრმა ნაწოლით შეიძლება გავითარდეს. ამიტომ ესეთ პაციენტებს ერთ რჩევას მივცემ, რომ წოლის დროს ყოველ 2 საათში შეიცვალონ, ასე ვთქვათ, პოზიცია. ძალიან ძნელია ძილის დროს, ესე იგი ყოველ 2 საათში უნდა გაიღვიძოს პაციენტებს. თუნდა ვინმე დამხმარე ჭირდებათ, მომვლელი ჭირდებათ ასეთ პაციენტებს და აუცილებლად, რადგან ესეთი პრობლემები აქვთ ძვალსახსროვანი სისტემის, ანუ არ უნდა იყოს ერთ მხარეს, ანუ ან გულაღმა, ან რომელიმე გვერდზე ხანგრძლივი წოლა, იმიტომ რომ ნეკროზდება მერე კანი, კანქვეშა ქსოვილები და შესაბამისად ტროფიკა, მიკროცირკულაცია იღბება და ნაწოლები წარმოიქმნება, რომელიც ძალიან უშლის, რა თქმა უნდა, ხელს, ტკივილი ეწყება, შემდეგ სისხლის, ანუ გამონაჟონი ვითარდება და ამიტომ ურჩევ ყველას, რომ ყოველ 2 საათში პოზიცია შეცვალონ. ეხლა ასევე მინდა გკითხოთ ოსტეოპოროზზეც, ეს თუ არის დაკავშირებული ტრამვასთან და ვთქვათ, რამდენად შემდეგ უკვე მოქმედებს. რა თქმა უნდა, ოსტეოპოროზი ეს არის ძვლის სიმკვრივის დაქვეითება და ზოგადად 40-45 წლის შემდეგ ძვლის სიმკვრივე ყველა ადამიანს ფაქტიურად მცირდება. დიახ, როდესაც პოსტმენოპაუზური პერიოდი იწყება და ესტროგენების რაოდენობა და მცირდება და ჰორმონალური ცვლილებები ქალების ორგანიზმში მიდის, მეტად ქალბატონებში ოსტეოპოროზის რისკი იმატებს და შესაბამისად დაცემის დროს, დარტყმის დროს მოტეხილობის რისკი არის ძალიან მაღალი. ამიტომ აუცილებლად თუ პაციენტს ოსტეოპენია აქვს, ანუ ოსტეოპოროზის წინა მდგომარეობა, აუცილებლად უნდა იქნეს ნამკურნალები, იმიტომ რომ არ გავითარდეს პოროზი. პოროზის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ძვლის სიმკვრივეც დაქვეითებულია და შესაბამისად მოტეხილობაც უფრო მსხვერპლია. ოსტეოპოროზმა შეიძლება გამოიწვიოს ხერხემლის ტრამვა თავის მხრივ? თუ დაცემა იქნება და დარტყმა, ანუ არასწორი მოძრაობის დროს, რა თქმა უნდა, მოტეხილობა ვითარდება, მე ან ძალიან ყურადსაღებია ეს პრობლემა. მნიშვნელოვანია დიახ ოსტეოპოროზის მართვა და ოსტეოპენიის მართვა, რომ ოსტეოპოროზამდე არ მივიდეს პაციენტი. ეკატერინე, რაც შეეხება მალების მოტეხილობას, ამას კიდევ ცალკე გამოყოფენ, ხო, მე მგონი? მალების მოტეხილობა, ასე ვთქვათ, არსებობს შეცილებული მოტეხილობა, არსებობს, ასე ვთქვათ, სწორხაზოვანი მოტეხილობა, გააჩნია როგორი მოტეხილობა, არსებობს ჩაჭედილი, ანუ მრავალი ტიპის მოტეხილობა არსებობს. უმეტესად პრაქტიკაში რაც ხდება, ჩემი საერთაშორისო პრაქტიკიდან გამომდინარე და საქართველოს პრაქტიკიდანაც უფრო მეტად ტრამვის შემდეგ ხშირად არის შემთხვევები, რომ ჭირდებათ მეტალოკონსტრუქციით ფიქსაცია ნეიროქირურგებს, იმიტომ რომ ზურგის ტვინის მთლიანობა არ დაირღვეს, ანუ არ მოხდეს, ასე ვთქვათ, ეს მიელომალაციური უბნები მეტად არ
წამოვიდეს, ანუ ზურგის ტვინის დარბილებას გულისხმობ, დიახ. რომ იყოს მეტად გასაგები ჩვენი მსმენელისთვის და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ნეიროქირურგმა ის დააფიქსიროს, რომ შემდეგ აღდგენითი თერაპია ჩვენ უფრო აქტიურად ჩავატაროთ. დიახ, ალბათ არის ხოლმე შემთხვევა, როდესაც თავის ტვინის ტრავმა და ხერხემლის ტრავმა ერთად არის. აი ასეთ შემთხვევაში უფრო რთულია, ხო, რეაბილიტაცია? რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში რთულია მდგომარეობა პაციენტს, რა აქვს პარეზი, პლეგია, სენსორული ფუნქცია დარღვეული წელსქვევით, ფაქტიურად ისინი ვერ გრძნობენ. თუ კისრის ტრავმაა, ეს ძალიან რთულია შედარებით, იმიტომ რომ ფაქტიურად მათ პლეგია აქვთ, პარეზი აქვთ, გაჩნია დონეს და შესაბამისად ზოგს ტრახეოსტომა ჭირდება, ზოგს ცისტოსტომა ჭირდება. ანუ რთული არის მათი მდგომარეობა, მაგრამ ეტაპობრივად ხანგრძლივი მკურნალობის შემდეგ ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ პაციენტმა თავის თავს, ასე ვთქვათ, თვითონ მოუაროს რეაბილიტაციური კურსის შემდეგ და პირველი ნაბიჯები გადავადგმევიოთ, ამაზე ვართ ჩვენ, ასე ვთქვათ, ძალიან ორიენტირებულები. აი მაყურებელმა მოგწერა, რომ კისრის პრობლემა მაქვს, ძალიან ხშირად მიშეშდებაო და ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით, ბუნებრივია ესეც იქნება ხერხემალთან დაკავშირებული. რა თქმა უნდა, ანუ აქ დიაგნოზი უნდა გავატაროთ, რატომ აქვს ეს პრობლემა, ანუ შეიძლება ადგილი ქონდეს თიაქარს, ხერხემლის კისრის ნაწილის, რომელიც რა თქმა უნდა მე ირადირებს რომელიმე ზედაკიდურში, მოდის დაბუჟება, წვის შეგრძნება და ბევრი პრობლემა და ძალის დაქვეითება, ანუ ნევროლოგები ამას ძალიან ყურადღებას ვაქცევთ. შესაბამისად, თიაქარს ჩვენ არაოპერაციულად მკურნალობთ ხერხემლის თიაქარს, უხსნით ტკივილს პირველივე სამკურნალო პროცედურებში, უმცირდება პაციენტს ტკივილი, მოტორული ფუნქცია უაქტიურდება და რაც მეტად მნიშვნელოვანია თიაქრის და ხერხემლის პრობლემების შემთხვევაში, ეს მოსახლეობას მინდა უთხრა და ვისაც ეს პრობლემა აწუხებს, აუცილებელია რომ გამაგრდეს პარავერტებრალური კუნთები, ღრმა კუნთები სწორად, რომელიც არის ხერხემლის საბჯენი, როდესაც ჩვენ სტატიკური დატვირთვა გვაქვს ყოველდღიურ ცხოვრებაში, ნაწილი გადანაწილდეს ხერხემალზე და ნაწილი კუნთმა აიღოს. ანუ ფუნქცია, ანუ სწორად უნდა განვავითაროთ ჩვენ სამკურნალო კუთხით ვამბობ ძვალსახსროვანი სისტემის პათოლოგიების დროს, სწორად უნდა განვავითაროთ ჩვენ ღრმა კუნთები, რომელიც საბჯენია მალის სხეულის, რომ ასე ვთქვათ, არასწორი სტატიკური დატვირთვა იქნება თუ დიდხანს ჯდომა, რაც ძალიან მეტად გავრცელებულია 21 საუკუნეებში, ძირითადად smartphone-ები არის და კომპიუტერთან ყველავზი ვართ საოფისე სამსახურებში, ანუ უნდა გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, რომ დიდხანს არ ვიჯდეთ და ასე ვთქვათ, იყოს მოძრაობა დღის განმავლობაში პაციენტის, რომ ხერხემალი არ დაგვეტვირთოს და ყველაზე მთავარი ეს არის, რომ ხერხემლის პარავერტებრალური კუნთები სწორად სამკურნალო პროცედურების შემდეგ განვავითაროთ, რომ არ დაგვიზიანდეს არასწორი დატვირთვის დროს, იმიტომ რომ როცა კუნთი სუსტია, ხერხემლის დატვირთვის დროს მხოლოდ ძვლოვან სისტემაზე გადადის დატვირთვა, კუნთი თავის ფუნქციას ვერ ასრულებს, ვერ იღებს დატვირთვას და ხერხემალი გვიზიანდება. ხერხემალი, რომელიც არის ორგანიზმის დირიჟორი და უმნიშვნელოვანესი ჩვენი ორგანიზმის ფუნქციონირებაში და სხვა შორის ბევრმა შეიძლება არ იცოდეს და მე მგონია ისეა, ხო, თუ არ ვწდები, აი სახის გამომეტყველებაც კი ძალიან არის დამოკიდებული, როგორ ფუნქციონირებს ჩვენი ხერხემალი, აი შეშუპება ვთქვათ სახეზე, თვალებს ქვემოთ, ესეც როგორც წავიკითხე, მე მგონია არ ვწდები, შეიძლება იყოს ხერხემლის პრობლემიდან გამომდინარე. ზოგადად ხერხემალი, რადგან ძალიან მთავარი, ასე ვთქვათ, სახსარია, ყველაზე დიდი სახსარია ადამიანის ორგანიზმში და ძალიან მრავალი ფუნქცია აქვს მას ასევე მოძრაობაში, მოტორიკის ფუნქციაში ძალიან აქტიურია და შესაბამისად ზოგჯერ თავის ტკივილის მიზეზიც კი ხდება, როდესაც კისრის პრობლემები აქვს. დიახ, როდესაც კისრის პრობლემები აქვს, თავის ტკივილის მიზეზიც კი ხდება, ანუ თუ მიკროცირკულაცია და ზოგადად თავის ტვინის ჟანგბადით ოქსიგენაცია არის შეფერხებული, შესაბამისად პაციენტი მოუსვენარი ხდება, გუნება განწყობაც ეცვლება და თავისთავად ეს მის ყოველდღიურ ცხოვრების რეჟიმს ურღვევს და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ხერხემალი გქონდეს ჯანმრთელი, რომ არ შეგვაწუხოს მსგავსმა პრობლემებმა. ბუნებრივია, თქვენ აღნიშნეთ უკვე და მაინც კიდევ გკითხავთ, აი იმ პროექტის, რაზეც უკვე 7 წელია მუშაობს ბუბნოვსკის ცენტრი, სხვადასხვა დაავადებებს მკურნალობთ, რაც ხერხემალს უკავშირდება, ეს არის სკოლიოზი და ასე შემდეგ. საინტერესოა, აი რა ასაკიდან მკურნალობთ ბავშვებს და ზოგადად მშობლებს რას გვირჩევთ? ახსენეთ უკვე გაჯეტების პრობლემა, ელექტრონული
სექსუალური მოწყობილობების პრობლემა, რომელთანაც ძალიან დიდ დროს ატარებენ ბავშვები და შესაბამისად მათი ხერხემალი ზიანდება ჯდომის გამო. ფიზიკური აქტივობა რამდენად მნიშვნელოვანია და თქვენ რა პროგრამები გაქვთ, აი უკვე სქოლიოზთან დაკავშირებით და აი ასაკზე გკითხავთ ასევე, რამდენად რა ასაკიდან ვაქცევთ ყურადღებას. სქოლიოზი ფაქტიურად 5 წლიდან ძალიან ხშირი არის და ძალიან გავრცელებულია ბავშვებში, ამიტომ ყველა მშობელს ურჩევ, რომ 5 წლიდან მიაქციონ ბავშვის თვალსაყროვან სისტემას ყურადღება, იმიტომ რომ როდესაც სქოლიოზი ვითარდება, მას რა თქმა უნდა ხარისხები აქვს და ეს სქოლიოზი იმატებს, ხარისხი იმატებს ზრდასთან ერთად. სქოლიოზი არის კუნთის სისუსტით გამოწვეული პათოლოგია და ამიტომ სწორად უნდა განუვითაროთ ბავშვს სამკურნალო თვალსაზრისით კუნთები, რომ მას თვალსაყროვანი სისტემის პათოლოგიები არ ჩამოუყალიბდეს და ასე ვთქვათ, არ მივიდეს მესამე, მეოთხე ხარისხის სქოლიოზამდე. 5 წლიდან ყველა მშობელს ვურჩევ და მივცემდი რეკომენდაციას, რომ პირველ ეტაპზე თვითონ შეუძლიათ დააკვირდნენ ბავშვის ხერხემალს, შეუძლიათ დააყენონ ბავშვის ზურგით და ნახონ ბეჭის ფრთები ასიმეტრია ხომ არ არის. პირველი ნიშანი არის ეს, რომ ბეჭის ფრთების ასიმეტრია აქვს, მხრების ასიმეტრია აქვს, შემდეგ მოდის უკვე მენჯის ასიმეტრია და სხვათა შორის ჩემთან ძალიან ბევრი პაციენტი მოდის უკვე 13-14 წლის, რომელსაც აქვს მენჯბარძაყის სახსრის პრობლემაც, პარალელურად დისპლაზიას გულისხმობ, ანუ ტაბუხის ფოსოში არასწორი კუთხით დგომა მენჯბარძაყის სახსარში ტაბუხის ფოსოში გულისხმობ ბარძაყის თავის და შესაბამისად ეს მერე განსაკუთრებით გოგონებს ძალიან ბევრ პრობლემას უქმნის, ამიტომ მე ვურჩევდი, რომ ერთი კონსულტაცია ძვალსახსროვანი სისტემის მხრივ აუცილებლად 5 წლიდან პაციენტებს ჩაუტარონ. ჩვენ რა თქმა უნდა მარტო სქოლიოზს არ მკურნალობთ, ჩვენ მკურნალობთ ძალიან ფართო სპექტრის დაავადებებია. სქოლიოზი, ოსტეოქონდროზი, ხერხემლის ართრიტი, ართროზი, მუხლის, კოქსართროზი. ფაქტიურად პირველი მეორე ხარისხის კოქსართროზს ჩვენ არაოპერაციულად მკურნალობთ და ფაქტიურად გადავადება ხდება, ასე ვთქვათ, რემისიის პერიოდი ხანგრძლივი აქვს პაციენტს, რომ საოპერაციო არ გახდეს. თიაქარი, რომელიც ძალიან პაციენტების, ასე ვთქვათ, 80%-ს აწუხებს და ყველა შემთხვევაში არ ხდება თიაქარის საოპერაციო. ეს აუცილებელია, რომ პაციენტებმა იცოდნენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, კითხულობს ამას, რომ აუცილებლად ოპერაცია მჭირდება, ანუ გააჩნია რა მდგომარეობა გვაქვს, პარეზი გვაქვს, პლეგია გვაქვს, რა გვაქვს, ანუ კლინიკურად, ნევროლოგიურად ამის მერე ხდება უკვე შეფასება, არის თუ არა პაციენტის საოპერაციო, თუ ვთქვათ, სენსორული ფუნქცია აქვს ძალიან დაქვეითებული და ტკივილის კუპირება საერთოდ აღარ ხდება და გვაქვს უკვე ვიღებთ პარეზს, მხოლოდ ამ შემთხვევაში ვაგზავნით ოპერაციაზე. ხა ჩემი, ვთქვათ, საქართველოში მოღვაწეობის პერიოდში მე სულ 3 პაციენტი მყავს, ასე ვთქვათ, საოპერაციოდ კონსულტაციის შემდეგ გაგზავნილი. დიახ, ეკატერინე, ასევე მინდა გკითხოთ, რჩევები რომ ისეთ ჩვენს მაყურებელს, აი არის ხოლმე ეს შეკითხვები მასთან დაკავშირებით, რა ასაკიდან უნდა მივიყვანოთ ბავშვები ცეკვაზე, რომ ეს ხერხემლისთვის არ იყოს საზიანო. ასევე ცურვა რამდენად კარგია და აუცილებელია, როდესაც ვთქვათ ხერხემლის პრობლემებზე საუბრობ. ასევე მასაჟები, არა სპეციალურ ცენტრებში, არამედ ესე ინდივიდუალურად ვიცით, რომ ბავშვებს არის ესეთი ტრადიცია, თვეების ბავშვებს, ჩვილ ბავშვებს ვუკეთებდით მასაჟებს, ხო? არის და რა რაც გვიჩვევთ ამასთან დაკავშირებით. მე მაინც ვიტყოდი, რომ პროფესიონალური მიდგომა არის, როდესაც ექიმი სინჯავს პაციენტს და ინდივიდუალურად ნიშნავს, წყვიტავს, ანუ რა სახის მასაჟი ესაჭიროება, ან საერთოდ გვესაჭიროება თუ არა. შესაბამისად 5 წლიდან უკვე აუცილებელი ხდება, რომ ბავშვების სკრინინგი განხორციელდეს, ანუ რასთან გვაქვს საქმე ძვალსახსროვანი სისტემის პათოლოგიებთან და აუცილებელი ხდება, ანუ მათი, ასე ვთქვათ, შემდეგი ეტაპზე გადაყვანა, ეს არის მკურნალობა თუ რა თქმა უნდა პრობლემები ბავშვს აქვს. რაც შეეხება ცურვას, ბრასით ან ზურგზე არის მეტად სქოლიოზის შემთხვევაში რეკომენდირებული, მაგრამ ამასაც გააჩნია ასაკს, თუ 18 წლამდე ბავშვი არის, უნდა იცუროს კილომეტრი ნახევრამდე ერთ ჩასვლაზე და თუ უკვე მოზრდილი ადამიანია 18 წლის შემდეგ 2 კილომეტრი, მაგრამ ცურვა ეს არის დამხმარე საშუალება. ცურვა, ასე ვთქვათ, განკურნებას შედეგს ვერ მიცემს. ეს არის უბრალოდ დამატებითი პარალელურ რეჟიმში. რაც შეეხება ცეკვას, ზოგადად პრევენციისთვის ალბათ ძალიან კარგია. პრევენციისთვის რა თქმა უნდა ძალიან კარგია. მე ესე ვთქვათ, ცეკვა ძალიან მიყვარს, მე არ ვცეკვავ, მაგრამ ზოგადად მომწონს, მაგრამ ურჩევდი ყველა მშობელს, რომ ჯერ, ასე ვთქვათ, გაისინჯოს ბავშვი და დიაგნოზირებული იყოს, გაუმაგროთ მას ძვალსახსროვანი სისტემის მხრივ, ანუ ხერხემალი და სახსრები, რომ ცურვაზე არის სტატიკური დატვირთვა, რომ იმ სტატიკურმა დატვირთვამ ბავშვის სხეული ვერ დააზიანოს. ამიტომ
ამიტომ ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ 10 წლამდე, ასე ვთქვათ, ბავშვს ჩაუტაროთ რაღაცა ეტაპობრივად სამკურნალო კურსი, სწორი სამკურნალო ვარჯიშები და მასაჟები და შემდეგ 10 წლიდან იცეკვონ, იმიტომ რომ ჩვენ მსოფლიოში ცეკვით ქართველები განთქმული ვართ. ძალიან დიდი მადლობა ეკატერინე საინტერესო რჩევებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა თქვით, რომ ხერხემლისა და თავის ტვინის ტრამვა არ არის განაჩენი და თქვენს ცენტრში, ბუბნოვსკის ცენტრში არსებობს პროექტი, რომლის ფარგლებშიც რეაბილიტაციას ახდენთ ესეთი ადამიანების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების და მათ შეეძლებათ შემდგომში თავისუფალი მოძრაობა და ბევრი ესეთი მაგალითია, როდესაც ეტლს მიჯაჭვული ადამიანი შემდგომ გაივლის. ძალიან დიდი მადლობა შევახსენებ მაყურებელს, გადაცემის სტუმარი იყო ექიმ ბუბნოვსკის ცენტრის წარმომადგენელი, ექიმი, ნევროლოგი, კინეზითერაპევტი ეკატერინე გაბადაძე.